ბევრთა ყოველას მოგესალმებით. თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადა და წარმოგიდგენთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის ფურცელს ასაუბრებთ მომძანა ჩვენ გადაცემაში დეკანოზე ზურაბ ცხოვრებაძე. დილამშვიდობის მამაო დაგვრჩით. დილამშვიდობის. მეც მოდაგვრჩით. თქვენ იცით რომ გუშინდელ დღეს ეკლესია წმინდა დიმიტრი თესალონიკელის ხსენებას აღნიშნავს, ხოლო დღეს ახსენებს წმინდა მოწამე ნესტორის ხსენებას. ისინი ერთი პერიოდის მოღვაწეები იყვნენ, ერთი პერიოდის მოწამეები არიან. და წმინდა ნესტორის მოღვაწეობა, მისი წამება პირდაპირ არის დაკავშირებული წმინდა დიმიტრი თესალონიკელთან. ფაქტიურად რომ ის მოწაფეთი იყო იგი, რომლისგანაც მან მიიღო ქრისტიანობის შესახებ სწავლება და დღევანდელ ჩვენ საეკლესიო კალენდარში, რომელსაც ერთსულოვნებად სთავაზობს თავის მაყურებელს, იქ მათ ექნება საშუალება, რომ მოკლედ გაეცნოთ წმინდა მოწამე ნესტორის ცხოვრებას, მაგრამ მე მინდა რაღაც ერთ ეპიზოდზე, ერთ ნაწილზე გავამახვილო ყურადღება ამ წმინდანის ცხოვრებიდან, რაც არ არის კალენდარში შეტანილი, იქ მოკლედ არის ეს მოთხრობილი, რაც ჩემის აზრით მნიშვნელოვანია და გარკვეულწილად რაღაც სამაგალითოც კი არის ჩვენი ერისთვის, ჩვენი ხალხისთვის. იმ დროს, როდესაც ცხოვრობდნენ წმინდა დიმიტრი თესალონიკელი და წმინდა ნესტორი, იმპერატორი იყო მაქსიმიანე, რომელიც ებრძოდა ქრისტიანობას და აი იგი ჩადის თესალონიკში და იქ აწყობს ისეთი სანახაობებს ჩოულებრივ იმდროინდელი პერიოდისთვის, ისე წარმართულ სანახაობებს, გლადიატორთა შერკინებებს. და როგორც ცხოვრების აღმსრებელი წერს, ისეთი სისხლის მსმელი იყო, რომ მას ძალიან მოწონდა ის ადამიანები, ვინც თვითონაც სისხლს ვლიდნენო. და ერთი ესეთი მებრძოლი ყავდა მას, ლიუსი სახელად, რომელიც იყო რაღაც გასაოცარი ადამიანი. რითი იყო იგი გასაოცარი? მას ჰქონდა რაღაცა თავისი სიმაღლითო, აღემატებოდა ყველა ადამიანს, ესე ძალიან მაღალი იყო. ხოლო ფიზიკური ძალით იყო განსაცვიფრებელი, რაღაც საოცარი ფიზიკური ძალა ჰქონდა და შესახედავებითაც და მოქმედებითაც მხეც გავდაო. და როდესაც ყვიროდა, როდესაც დაიყვირებდაო, გეგონებოდა ლომი ღრიალებდაო. აი ასეთი მებრძოლი იყო ფავორიტი მაქსიმიანესი და ყველაფერთან ერთად, როგორც ცხოვრებაში წერია და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მასში იყო ბოროტი სული. ანუ გარდა ამ ფიზიკური ძალისა, გარდა ამ ფიზიკური მონაცემებისა, რომ ძალიან მაღალი და დიდი იყო, მასში იყო კიდე ბოროტი ძალა, როგორც ჩვენ შეპყრობილი იყო ეს ადამიანი. აქედან გამომდინარე, იგი ყველას ჯაბნინდა ხოლმე შერკინებების დროს. მისი მომრები არავინ არ იყო. და ძალიან მოსწონდა მეფეს, როდესაც ამას გამოიყვანდა ხოლმე და ის შეერკინებოდა ხოლმე ადამიანებს და ეს თავდებოდა სიკვდილით. როგორ? ეხლა სპეციალური საასპარეზო მოედანი მოაწყო სცენასავით მაქსიმიანემ. ამ სცენის მიღმა იქვე იყო ძალიან ბევრი შუბი დამაგრებული მახვილი ნაწილით ზემოთ და როდესაც ესე იგი მოახერხებდა და ეს ლიუსი დაამარცხებდა თავის მოწინააღმდეგეს, შემდეგ ის როდა სცენიდან და პირდაპირ ამ შუბებზე წამოაგებდა ხოლმე და ესე შაშინელი სიკვდილით კვდებოდნენ ადამიანები. რაც თქვენ წარმოიდგინეთ, რა სანახაობა იყო, რა საშინელი სანახაობა იყო. მაგრამ ამითი აღფრთოვანებული იყო ბევრი ზოგიერთი წარმართი. სხვათა შორის მათთან შერკინებისთვის გამოყავდათ ხოლმე ხშირად ქრისტიანები, რომ ქრისტიანებს აიძულებდნენ, რომ შესარკინებლად გამოეყვანათ. მასთან შერკინებოდნენ, რაც მათი სიკვდილით გარდაცვალებით ტარდებოდა. აი, გადაწყვიტა ნესტორმა, რომ ისე იგი ბოლო მოეღო ამ საზარელი, ესე ვთქვათ, სისხლის ღვრისთვის და შერკინებოდა მას. ამისთვის იგი მიდის დიმიტრისთან, რომელიც უკვე საპყრობილეშია ჩასმული და მას თხოვს, რომ ილოცოს მისთვის. ამ მას აქ დიდი სასოება წმინდა დიმიტრის მიმართ, რომ იგი ილოცებს, შეეწევა მას და ჯვარს გადასახავს. ხელებს ის გადასახავს და შუბზეს გადასახავს ჯვარს დიმიტრი და
ესე იგი საბძულოს გაუშვეს, მაგრამ ამავე დროს უწინასწარმეტყველებს მას, რომ შენ ესე იგი ამას კი ამ ბძოლას კი მოიგებ, მაგრამ მოწამეობრივად აღესრულებიო. როგორც ჩანს, აი ეს ღვაწლი, რომელიც ჰქონდა მაშინ წმინდა დიმიტრი თესალონიკელს, მას უკვე აი უკვე სიცოცხლეშივე მას მიეცა ეს წინასწარმეტყველების უნარი, დიდი ძალის უნარი და აქედან გამომდინარე ეს გამოჩნდა სწორედ ნესტორთან დაკავშირებით. ანუ როგორც ჩვენ გვიწეს ესეთი წმინდა მამა, რომელიც აღწეს ამ ცხოვრებას, ფაქტიურად თუ აი ეს ლიუსი იყო მეორე გოლიათი. თქვენ გახსოვთ ძველი აქ წმინდა მონათხრობი ფილისტიმელთა ცნობილ მებრძოლზე, რომელიც ძალიან დიდი იყო, რომლის ესე იგი სახელი იყო გოლიათი. შემდეგ ეს სიტყვა, მისი სახელი გოლიათი, გაზოგადდა და ყველა დიდ ადამიანს ეწოდა გოლიათი. აქედან გამომდინარე, ეს ფილისტიმელთა მებრძოლი იმით იყო გამორჩეული, რომ ძოლის დაწყების წინ გამოვიდოდა ხოლმე და შეერკიდებოდა გამორჩეულ ფალავნებს მოწინააღმდეგიდან და როგორ წესი მისი გამარჯვებით თავდებოდა. ეს უკვე ფსიქოლოგიურ უპირატესობას აძლევდა ფილისტიმელებს მოწინააღმდეგესთან. და აი როდესაც ებრაელებს შეერკინენ, ანა სწორედ მაშინაც ეს გოლიათი იქადიდა და ითხოვდა, რომ ვინმე გამოსულიყო და მაშინ მას თქვენ გახსოვთ ალბათ შეერკინა დავითი. დავითი ფსალმთა ავტორი, შემდგომში მეფე უკვე. დავითი იყო სრულად ახალგაზრდა, მწყემსი, არაფრით გამორჩეული ღმაწველი. მაგრამ მას შეძლო დაემარცხებინა გოლიათი, არა თავის ფიზიკური ძალით, არამედ შეძლო ამის გაკეთება თავი იმითი, რომ უფალს დაეხსნა, უფლის ძალით შეერკინა. აი სწორედ მას მიბაძა ეს ნესტორ. ანუ აი ეს ლიუსი ფაქტიურად ახალ გოლიათად იქცა, ხოლო ნესტორი კი იქცა ახალ დავითად. და აი ასე მოუგო მან შებრძოლება და თქვენ წარმოიდგინეთ, აი ამხელ ადამიანი, ამხელ ასეთი ზორბა ადამიანი მან მოისროლა და სწორედ იმ შუბებზე წამოეგო ის, რა შუბებზეც ეგებოდნენ აი ამ ლიუსის მსხვერპლი ადამიანები. ესე დამთავრდა ეს შერკინება. ამან განარისხა ძალიან მაქსიმიანე, განარისხა ასევე იმან, რომ როდესაც მას ეუბნებოდნენ და თქონდა, რომ გადაეფიქრებინა, თვითონ მაქსიმიანეც ეუბნებოდა, შენ ვერ დაამარცხებ მას და შეეცოდა, რომ რატომ უნდა დაღუპულიყო. მან უთხრა, მე ვებრძოლები მას არა ჩემი ძალით, არამედ ქრისტეს ძალით. და მართაც ქრისტეს ძალით დაამარცხა. აი ეს ქრისტეს სახელის ხსენება ძალიან გაახიზიანა მაქსიმიანე და საბოლოოდ მან გადაწყვიტა მისი მოკვდინება და მოკლეს კიდევაც ნესტორი. იგი მოკლეს, მაგრამ აი ეს ლიუსი იქნა დამარცხებული ღვთაებრივი ძალით. აი ასეთი მნიშვნელობა აქვს ზოგადად ერისთვის, ქვეყნისთვის, წმინდას, დიდი სიწმინდის მქონე ადამიანს. ანუ ფაქტიურად ეს ხდება ხოლმე საფარველი სხვა ადამიანებისთვის, სხვა ერისათვის. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია მაშინ, განსაკუთრებით როდესაც ერი არის სუსტი, მცირერიცხოვანი და მრავალი პრობლემების გარშემორტყმული და ესე იგი დიდი სახელმწიფოებისაგან მას როდესაც ემუქრება ხოლმე საშრობა. ამ დროს ის უფრო მეტად, უფრო გულმოდგინედ უნდა დაეხნოს უფალს, უფრო მეტად უნდა იყოს უფალთან, რომ უფლისაგან მიიღოს ძალა და თავდაცვა და დაფარული იყოს. აი იგივე ახლა ჩვენ დიმიტრი თესალონიკელი ვახსენეთ. დიმიტრი თესალონიკელმა, მაგალითად თესალონიკე, ქალაქი თესალონიკე გადაარჩინა მერეც უკვე მას შემდეგ, რაც ის უკვე იქნა წმინდათა დაში შერაცხილი, ანუ უკვე ის ცოცხლებს შორის არ იყო. აი ეს არის გამორჩეულობა წმინდა ის, რომ მას შეუძლია გადაარჩინოს ერი სიცოცხლეში, როდესაც იგი ადამიანთა შორის არის, როდესაც იგი მათ შორის ცხოვრობს, აი ლოცვით, თავისი ღვაწლით, და მას შეუძლია ეს გააკეთოს უკვე მაშინ, როდესაც იგი ზეცაში იმყოფება, როდესაც იგი წმინდანთა დაში არის. და აი რა მოხდა დიმიტრი თესალონიკელის შემთხვევაში? ეს მტერი შემოესია თესალონიკს, ავარები შემოესიენ
რომელმაც შეკრიბეს ესე იგი თავის ჯარში ესე იგი თვითონ ის ქვეყნები, რომლებიც მათი მოხარკეები იყვნენ. უმრავლესობა სლავები იყვნენ ისინი და შემოუტიეს თესალონიკს. შემოუტიეს თესალონიკს. სხვათა შორის არის შემორჩენილი გამოცხადება ერთ-ერთი თესალონიკელი კეთილმოშიში ადამიანისა, რომელიც მათ იხილა თუ როგორ ეუწყა წმინდა დიმიტრი თესალონიკელს მის შესახებ, უფალს უფლის დაშვებით ქალაქი უნდა ყოფილიყო აღებული, ქალაქი უნდა დაცემულიყო. და დიმიტრი როგორ ევედრება უფალს და თხოვს მას, რომ ქალაქი გადარჩეს და არ ჩავარდეს წარმართთა ხელში, იმიტომ რომ ისინი წარმართები იყვნენ მაშინ ალეპო მოქცეული. და მართლაც აი ამ ღვაწლის გამო, იმის გამო, რომ სათნო არის უფლისათვის წმინდა დიმიტრი თესალონიკელი, უფალი მოწყალებას მოიღებს და ესე ქალაქი გადარჩება. მაგრამ როგორ გადარჩება ქალაქი? ესე იგი, ყველა მიხილა, როდესაც შემოუტიეს ციხესიმაგრეს, ქალაქის ციხესიმაგრეს, ხედარი, რომელმაც პირველი მეომარი მან განგმირა, კიბეზე, რომელიც ამოდიოდა, კიბეები მიაყუდეს ციხესიმაგრის კედლებს და ამოდიოდა, და ეს პირველ მეომარი ჩავარდა და სხვები ჩაიყოლაო და რაღაცნაირად ამან რაღაც ისეთი შიში გამოიწვია მოწინააღმდეგეებში. მაგრამ ალყა გრძელდებოდა, შემოტევა გრძელდებოდა, ურიცხვი იყო მტრის რაოდენობა. ესე იგი, მაშინ ბიზანტია შემოისედა დაახლოებით 100,000-იანი არმია. 100,000-იანი არმია. და უცბად რაღაცა მომენტში, რომელიღაცა დღეს, დაინახეს თესალონიკელებმა, რომ ეს ჯარმა მიატოვა თავისი ბანაკი, დატოვა ესე იგი ქვისასროლი იარაღები, დატოვა კარვები და უწეს იყო დაიწყო უკან დახევა. შემდგომში, როდესაც მათ ესე იგი რაღაცა მცირე ნაწილი, რამოდენიმე კაცი იქნა ესე იგი მათ ხელში მოხვდა, ბიზანტიელების ხელში, მათ გამოკითხეს, რომ რატო წავიდნენ ისინი, რატო გაიქცნენ და ასეთი პასუხი მიიღეს, რომ ესე იგი ჩვენ თავიდანვე პირველივე დღეებიდან ხედავდით რაღაც, რომ ძალიან დიდი ჯარი ჩდებოდა ციხესიმაგრის კედლებთან და ვიფიქრეთ, რომ ესი ჯარია, რომელიც ციხესიმაგრის კედლების მიღმა იმალებაო და ისინი აი ჩდებოდნენ და ეს გარკვეულ შიში წვევდა. და შემდეგო ერთ მომენტშიო ეს ჯარი ჩვენზე წამოვიდაო და მათ მოუძღოდაო თეთრხენზე ამხედრებული ერთი მხედარიო. და როდესაც აღწერეს ეს მხედარი, ყველა მიხვდა, რომ სინამდვილეში ვინ გადააჩინა ქალაქი, ეს იყო წმინდა დიმიტრი თესალონიკელი. და აი ასე სასწაულებრივად მოხდა მტრის მოგერიება. მაშინ როდესაც მტერმა რომ შემოუტია ქალაქს, იმდენი ისარს ისროდნენ და იმდენი ქვა მოდიოდა, იმდენი ლოდი მოდიოდა ციხესიმაგრისგან და ქალაქისგან, რომ ამის მზე დაბნელდაო. და ყველაზე მამაცებით და ვაჟკაცებით კი შეშინდნენ თვითონ თესალონიკელთა დამცველთა რიგებში. და აი ასეთი ვითარებაში ბრძოლის ბედი შემოატრიალა წმინდა დიმიტრი თესალონიკელმა და ესე გადაარჩინა ქალაქი. არა, რა მინდა ვთქვა, ერთ შემთხვევაში, წმინდა ნესტორის შემთხვევაში, ესე იგი მრავალი ადამიანი გადაურჩა სიკვდილს, იმიტომ რომ აი მან დაჯაბნა ეს საშინელი მეომარი, ეს ნიუსი. წმინდა დიმიტრი თესალონიკელის შემთხვევაში კი მთელი ქალაქი გადაურჩა აოხრებას, გაპარტახებას, გაძარცვას, შეულაცხობას, ბევრ შემთხვევაში სიცოცხლის სიკვდილსაც, აი ამ საოცარი თავისი ძალით. აქედან გამომდინარე, აი ეს მაგალითები ჩვენ უნდა გვაფიქსირდეს იმაზე, თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს წმინდანის მეუხებას, წმინდანის შუამდგომლობას, შუამავლობას უფალთან და განსაკუთრებულად უნდა ვებედრებოდეთ ჩვენს უფალს. იგივე აი თამარის დროს გადამწყვეტი ბრძოლისას, როდესაც ბრძოლა მიდიოდა, ერთ-ერთი ქართველი მოღვაწე სალოსი ლოცულობდა, ესე იგი ჩვენს ბარაკში იდგა და ლოცულობდა და ის ხედავდა კიდევაც, თორემ მიუხედავად იმისა, შორს იყო ბრძოლის ველიდან, არა, ხედავდა ერთ მომენტში კიდეც თქვა, რომ აი ამის
იძლი ქართველები, ვაიცი, შემოუტიეს მტრებმა. კოალიციური მუსლიმური ლაშქარი იყო ესეც დავითი, როგორ დავითის ეპოქაში, თამაზის ეპოქაში ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ იყო ქართველობა. და აი ამ მაგამ შემდეგ საბოლოოდ ბრძოლის ფედი გარდაწყდა. და ერთ-ერთი გარდამწვადი გარდა თამარის ლოცვებისა, ჩვენი ჯარის ლოცვებისა, ჩვენი ასე ვთქვათ, ჯვრის ძალით ჯარის დალოცვისა და მონასტრები ეკლესიების გამორჩეული ლოცვებისა, იყო სწორედ ამ სალოსის მოღვაწის ლოცვა, რომელმაც აი ესეთ შედეგი მოიტანა. ასე რომ ძალიან ბედნიერია ერი, რომელსაც ყავს წმინდანები. და რამდენად მნიშვნელოვანია წმინდანის გამოზდა და აღზდა ერში. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენს რიგებში იყვნენ მართლაც მაცულიერი ადამიანები. ხა შეიძლება დღევანდელ დღეს ისეთ წმინდანები აღარ იყვნენ, მაგრამ ჩვენი დროის შესაბამისად, ჩვენი დაცემული, თანამედროვე დაცემული, ესე იგი კაცობრიობის დონის შედარებით, შეიძლება ამ წმინდა ადამიანების ლოცვას არანაკლები ძალა ჰქონდეს, ვიდრე ძველი წმინდანების, რაც სხვა გვარია. უფალი შეიძლება იმდენს აღარ თხოვდეს დღეს სულიერებაში ადამიანს. აღარ თხოვდეს კი არა, უფრო სწორედ ესე უნდა ვთქვათ, რომ ხედავდეს ჩვენს უძულებას და უფრო მოწყალე იყოს. ანუ პატარა ღვაწლით შეიძლება დიდი ღვაწლით შეიძლება რაცხოს, მაგრამ ეს არა ქარ უნდა მოუწყდეთ, ეს პატარა ღვაწლი ძალიან პატარა არ გეგონოთ თქვენ. ეს მაინც ჩვენ რაც გვაქვს ახლა ძალები, ამის სრულ მობილიზაციას მოიწყოს, სრულ ძალის ყველას მოიწყოს. ეს ისე იოლად მისაღწევი არა. და აი ეს მაგალითები ჩვენ უნდა გვამხნევებდეს და გვაძლევდეს ძალას. ისევე როგორც დიდგორის როლსაც მინდა გიორგის შეწევნა, ისევე როგორც შავნაბადას მიდამოებში ქართულებმა გაიმარჯვეს, ასევე წმინდა გიორგის მეშვეობით, წმინდა სპირიდონის მეშვეობით, როგორ მოიგერიეს თურქები, ბერძნებმა კუნძულ კერკირას მცხოვრებმა და სხვა. აი ეს მომენტები არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდით, რომ სამაგალითო და ჩვენ უნდა მომხნევებდეს ეს და უნდა თხოვდეთ უფალს, რომ და ჩვენ წმინდანებს შეგვეციონ ისე და ჩვენ შეეცვლა და დაეცვლა. ამინ. ამინ. დიდი მადლობა, შეგახსენოთ გვესაუბრებით და დეკანოზის ურო ცხოვრობაც.